26 მაისს აღმართთან დაკავშირებით როგორი წარმოდგენა გაქვთ? როგორი? კი ბატონო, ხვალ მაქვს, ხვალ პარასკევია? ზეგ. ზე მაქვს თათბირი, ჩვენ ერთი წლის წინ, ერთი თვის წინ ჩავატარეთ პირველი თათბირი და ნაადრევად დავიწყოთ ამაზე ფიქრი. გარკვეული ჯგუფები, ვინც ინტერესი გამოხატა სხვადასხვა ტიპის ჩვენი მთავრობის თუ არასამთავრობოები, ჩვენ მოვიწვიეთ, რომ ეს სწორედ დაგვეგეგმა. ჩემი პირადი სურვილი იყო, არ ვიცი რამდენად გაითვალისწინებენ და მოგახსენებთ ზოგადადაც. ზე მაქვს თათბირი და დავასწრებთ მაინც. არა მაქვს პოლიტიკა და არა მაქვს დიპლომატია, რასაც მინდა ყველაფერზე ვსაუბრობ და გაგებით მოეგიდეთ თქვენს. ჩემი სურვილი იყო, რომ რეგიონებში მაქსიმალურად გაგვეტანა. მაქსიმალურად ეს დღესასწაული რეგიონებში გასულიყო. რეაქცია უნდა გავაკეთოთ, არა მსგავსი, რასაც აკეთებდა წინა ხელისუფლება. უფრო დახვეწილად ალბათ მოგაძლით პროგრამას. ზეგ მაქვს, გვაქვს შეხვედრა თათბირი ამასთან დაკავშირებით. ანუ პრეზიდენტის მიიღებს სრულად ყველაფერში მონაწილეობას, იქ აღლუმი იქნება სამხედრო აღლუმი. აღლუმი ალბათ, ალბათ სამხედრო აღლუმისგან ალბათ თავ შევიკავებთ. არ ვიცი, ალბათ კიდევ როგორ გადაწყვეტენ. ჩემი დამოკიდებულება ესეთია, რომ ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა, რომ სამხედრო ძალა ვაჩვენოთ და საერთაშორის არც ისეთი, ჩვენ ხვალ ძალიან კარგი კომპაქტური სამხედრო შემადგენლობა, ძალიან ეფექტური და საუბედროთ ძალიან ცუდად გამოიყენეს ეს აგვისტოში, მაგრამ ხმები რაც გამოვიდა იქ ჩანდა, რომ აგარი მომზადებულები იყვნენ. მაგრამ სამხედრო ძალის ჩვენება ეხლა რომ საქართველოს თქვა ჩვენ ხო რა ვიცი რა, ახო რა ვიცი, აბა მე მგონი რომ ამის საჭიროება არა, მაგრამ მე არ მინდა პირადად თქვა ეს გადავწყვეტო. მინდოდა დღესასწაული ყოფილიყო ეს და საქართველოს და არა მარტო თბილისის და შეიძლება და არ მოგვეზიდა ხალხი რეგიონებიდან და ეს იქნებოდა კარგი, თუ იქ რაც ყავს გასართობი ჯგუფები, მსახიობები, მომღერლები თქვა დავანაწილოთ და კარგი იქნება, თუ რამდენიმე რეგიონში მოხდება დღესასწაული საქართველოს დამოუკიდებლობის.